მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? საინტერესოა ხო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? და რა თქმა უნდა, აქვე ვისაუბრებთ იმ გზაზედაც, რომელიც უნდა გაიაროთ მომავალში მასთან ერთად. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო, როგორ ხედავს ამ ყველაფერს, რა გზას გადიხართ თქვენ მასთან ერთად. აბა ვნახოთ და რა გზას გაივლით. აბა ვნახოთ. არო გაიშლება სქემის მიხედვით, რომელზედაც განლაგებული იქნება ექვსი შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ეხლა? მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა: რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ მის შესახებ და არ იცით? მეოთხე შეკითხვა: ხელი შემშრელი ფაქტორები, რაც უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას? მეხუთე შეკითხვა: ერთად ყოფნის პერსპექტივა. მეექვსე შეკითხვა: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? ვნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან. ვნახოთ. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე: მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ? მესამე: რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ მის შესახებ და არ იცით? მეოთხე: ხელი შემშრელი ფაქტორები, რაც გიშლით ხელს თქვენ აი ამ ურთიერთობაში, თქვენ ორივეს? მეხუთე: ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მეექვსე: ეს არის რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა. აბა შევხედოთ, ნახოთ. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: როგორ ხედავს ოშოძენ ტარო გზას, იმ გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? აბა ვნახოთ. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენი ურთიერთობა, ცვლილებების დროა თქვენს ურთიერთობაში ჩემოკარგო, ცვლილებების დროა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს ნერვებს გიშლით, რომელიც თავის ინტერესებით მოქმედებს და ნაკლებად უყურებს იმას, თუ თქვენ რა სიამონით რა მოგწონთ, თქვენი ინტერესები მოკლედ არ აინტერესებს, ის ცხოვრობს თავისი წესებით. მესამე: რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ მის შესახებ და არ იცით? რა არის ის? ამ ადამიანს ზოგადად უყვარს თავისუფლება და აგრეთვე ინტერესი აქვს ფინანსური, ზოგადად აინტერესებს ფინანსური კეთილდღეობა. და კონკრეტულად, აბა ვნახოთ, თქვენი ფინანსები თუ აინტერესებს, თქვენი ფინანსებიც აინტერესებს კი. იცით რა ხდება ახლა? ეს არის საჯარო გაშლა. ვერ მოგცემთ გარანტიას, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს სიტუაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც ეხება ეს ინფორმაცია, თქვენ თვითონ მიხვდებით. ესე იგი, პიროვნება, ჩვენ საუბარი გვაქვს პიროვნებაზე, რომელსაც უყვარს თავისუფლება, თავის ინტერესებით მოქმედებს, აგრეთვე
აინტერესებს ფინანსური მდგომარეობა, საერთოდ მომხვეჭელობა და აი ესეთ მატერიალური სურვილები აქვს ცოტა მომეტებულად და აქვს ინტერესი აგრეთვე თქვენთანაც, თქვენთან მიმართებაში. მე არ ვიცი ახლა აქ თქვენ როგორი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, მაგრამ აქ ჩანს რაღაცა დაინტერესება თქვენთან მიმართებაში ფინანსური მიმართულებით. ეს არის მესამე, მეოთხე. მეოთხე შეკითხვა, ხელისშემშლელი ფაქტორები. ვნახოთ აბა ხელისშემშლელი ფაქტორები. ხელისშემშლელი ფაქტორები თქვენს ურთიერთობას ხელს უშლის. კარმა, იცით რა არის, თქვენს ურთიერთობას ხელს უშლის თქვენი წინაპრები, გესმით? აი როგორ ეხლავე აგიხსნათ, ანუ გარდაცვლილთა სულები, რომლებიც ლოცულობენ თქვენთვის იმ ქვეყნიდან და რომლებიც ხედავენ ამ ურთიერთობას, რომელშიც თქვენ ვერ გრძნობთ თავს კარგად. ხომ გესმით? ხელისშემშლელი ფაქტორები აი ეს არის, რომ ისინი თავისებურად ხელს უშლიან აი ამ ურთიერთობის განვითარებას. მეხუთე, ერთად ყოფნის პერსპექტივა. ვნახოთ აბა რამდენად გაქვთ თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივა. ერთად ყოფნის პერსპექტივა ამ არკანის მიხედვით დაბალია. თქვენ აცნობიერებთ და იცით ეხლავე, რომ ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს და თუნდაც ქონდეს ეს პერსპექტივა, თქვენ არც კი გაწყობთ, არც გაწყობთ ამ პიროვნებასთან, აი მთელი ცხოვრება ყოფნა, იცით? აი ნუ რა პერიოდი ხართ, ის პერიოდი კი ბატონო, ხართ და იყავით, მაგრამ აი მთელი ცხოვრება რომ იყოთ ამ პიროვნებასთან, ეს უკვე აღარ გინდათ. თქვენ ყავთ თქვენი ფარველი ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ, რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან და წაყვეთ მას, რომ ის გიკვლევთ გზას უფრო კარგი მომავლისკენ და ეს უნდა დაინახოთ, ეს უნდა შეამჩნიოთ. მეექვსე. მეორესთვის არ მიპასუხია. აა, მისი გრძნობები. ამისთვის ამას გადავახტი მე მეორეს. მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ჩემოკარგო, ამ არკანის მიხედვით ჩანს, რომ მისი ფიქრები, მისი გრძნობები მაინც და მაინც არ არის მომართული თქვენს საკეთილდღეოდ. ეს პიროვნება ერთი სული აქვს, როდის გავა ამ ურთიერთობიდან. რაღაც თითქოს აი ცდილობს, რომ რაღაცა მაქსიმალური მიიღოს ამ ურთიერთობიდან, მაქსიმალური გამოიღოს თქვენი აი ამ ურთიერთობა, რაღაცა თავისო სიკეთე, გესმით? რაც მას აწყობს, აი ეს უნდა რომ გამოიღოს. და ერთი სული აქვს, როდის დააღწევს თავს. აბა ვნახოთ, ეს მეექვსე. რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? ხედავთ ალბათ, რომ ამოვიდა ესეთი არკანი, არაფერი და ამავე დროს ყველაფერი. თქვენ უნდა დაფიქრდეთ ამ ურთიერთობაზე, თქვენ უნდა დაფიქრდეთ აი ამ სიტუაციებზე, ამ განვლილ გზაზე, ამ განვლილ დროზე, რაც გაგიტარებიათ თქვენ ამ პიროვნებასთან. რამდენად გიღირთ თქვენ ამ პიროვნებასთან დარჩენა, ამ პიროვნებასთან ერთად ცხოვრება? მოდით აბა ვნახოთ ურთიერთობის განვითარების გაგრძელების პერსპექტივა. აბა თუ არის, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამას, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. რაღაცა პერიოდი ისევ იქნება ეს ურთიერთობა, მაგრამ იცით რა, იმდენად არასერიოზულია, იმდენად პერსპექტივასაა მოკლებული, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დროის კარგვა. თქვენ გირჩევთ ტარო, რომ გახვიდეთ აი ამ ურთიერთობიდან და ენდოთ ბედს, რომელიც უფრო კარგ მომავალს გპირდებათ. და მოდით ნახოთ ეს რა იქნება. აი ნახეთ რა იქნება ეს. ეს იქნება თქვენი მომავალი, რომელიც მართლა ჭეშმარიტ ბედნიერებას გპირდებათ. და თქვენ იქნებით კმაყოფილი. ჩემო კარგო, აი ნახეთ, აი ამოვიდა კიდევ აი ესეც
ეს არკანი. აი ეს ორი არკანი, დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება პირად ცხოვრებაში. Და მე იტყვით რომ ეს როგორ დაგწდებათ გული იმ დაკარგულ წუთებს, იმ დაკარგულ საათებს, იმ დაკარგულ დღეებს, ძვირფას დღეებზე, რომელიც მიალიეთ ამ ადამიანს. შეიძლება ითქვას მთელი ენერგია. არ არის გამორიცხული რომ ფინანსებიც. არ არის გამორიცხული რომ ფინანსებიც მიახარჯეთ, ასე ვთქვათ, ამ პიროვნებას. აი ეს არის თქვენი მომავლის ორი იღბლიანი არკანი, რომელიც მთლიანად აჩვენებს თქვენს მომავალს. ოღონდაც მთავარია, რომ თქვენ ახლა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო იმ გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? ტარო დაინახა ასეთნაირად ის გზა, რომელსაც თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად გადიხართ. და როგორც ხედავთ, ეს გზა არ არის მაინც და მაინც ბედნიერების მომტანი თქვენთვის. ეს არის მხოლოდ დროის კარგვა. ეს არის მხოლოდ ცალმხრივი სიყვარული, ცალმხრივი თქვენი მხრიდან, ხოლო ინტერესი მისი მხრიდან. ამ ურთიერთობიდან რაღაც სათავისოდ რაღაცა ინტერესი. სათავისოდ რაღაცა ინტერესი. ეს იქნება ფინანსური თუ აი ყველანაირად, თუნდაც ენერგეტიკული. თუნდაც ენერგეტიკული ინტერესი. ეს ერთგვარი ენერგოვამპირია, რომელიც თქვენგან იღებს სათავისოდ ენერგიას, მისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელ ენერგიას. ამაზე ამაზე დაფიქრება ღირს. ვისაძლევთ ენერგიას. იმ დროს როცა შეიძლება რომ შეინარჩუნოთ ეს ენერგია და თქვენ გამოიყენოთ უფრო კარგი საქმისთვის, უფრო მეტად თუნდაც თქვენი საქმიანობისთვის. რატომაც არა. აბა მოდით ვნახოთ აქვე. აქვე ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ოშო ცენტარო თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. რამ დაინტერესა ეს ადამიანი ასე თქვენი ფინანსური მდგომარეობის მიმართ? რამ დაინტერესა? მე უბრალოდ მაინტერესებს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. როგორ, რამდენად ძლიერი პიროვნება ხართ ფინანსურად, მატერიალურად, შემოსავლებით? აბა ვნახოთ. საკმაოდ წარმატებული ადამიანი ხართ. ჩემო კარგო, თქვენ საკმაოდ მიზანდასახული, ძალიან ინტენსიურად იღწვით თქვენი აი საქმის განვითარებისთვის. თქვენ იცით თქვენი საქმე, კარიერული წარმატება ჩანს. საკმაოდ პრინციპული ხართ, საკმაოდ პრინციპული. ისე რომ ტაროს რომ არ ეთქვა ახლა ეს ინფორმაცია, ხო, თქვენ ისედაც აპირებდით ამ პიროვნების გაშვებას თქვენი ცხოვრებიდან. ისედაც აპირებდით. აი ნახეთ თქვენი სიძლიერე, თქვენ განთავისუფლდებით ამ ურთიერთობისაგან. და ამ პიროვნების ინტერესი მინდა კიდევ ერთხელ გამოვაშკარავო და ვკითხო ოშოძენ ტაროს ამ პიროვნების ინტერესი. აი ამ, აი ბატონო, ნახეთ. აი ნახეთ. ეს უკვე აუტანელი ხდება მისი მხრიდან. აი ნახეთ, მისი აგრესია უკვე ამასთან დაკავშირებით, რომ ის უკვე ვეღარ იღებს იმდენს, რამდენიც მას სჭირდება, რამდენიც მას უნდა თავისი კეთილდღეობისთვის, რამდენადაც თქვენ აგეხილათ თვალი უკვე. თქვენ უკვე ხედავთ მის პიროვნებას, რომ მას აინტერესებს აი ეს ფინანსური მხარე თქვენგან გესმით. ხო, და აი ეს უკვე ცვლილებების დრო არის თქვენს ცხოვრებაში. ეს პიროვნება გავა ეს პიროვნება და თქვენ გრძნობთ თქვენს შეცდომას. თქვენ შეცდომას ფიქრობთ, რომ ამ ადამიანთან თქვენ არ უნდა დაგეჭირათ საერთო. არ უნდა დაგეჭირათ. ეს იყო შეცდომა. მაგრამ იცით რა არის? ამაგეროთ დიდი სამყაროს გაკვეთილია ეს. სამყაროს გაკვეთილი. ეს ადამიანი ძალიან უმაქნესი, ძალიან აი შნო რო არ აქვს ცხოვრების შნო, რაღაც აი ისე ამოვიდა. და ეს იყო რო იყვენ თქვენზე მოწეპებული, რომ აი ინტერესი ქონდა, რომ რაღაცნაირად ესარგებდა, თავი გაეტანა ამ ცხოვრებაში.
ну გარკვეულწილად მიაღწია კიდევ აზის პერიოდი, რამდენი რა პერიოდიც იყო თქვენთან, მშვენივრად კარგად ისარგებლა. კიდევ გეუნებით, არაფერზე არ ინახლოთ. ეს იყო ერთგვარი ძალიან ძვირფასი გაკვეთილი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ქონდათ ურთიერთობა მამაკასთან, რომელიც იყენებდა თქვენს მატერიალურ კეთილდღეობას. და რატომაც არა, თქვენს ყავდით ქალი, ყავდა გვერდით ქალბატონი, რომელსაც უყვარდა ის, მართლა გულწრფელად უყვარდა. ის კარგავს ამის მერე უკვე ქალბატონსაც, შეყვარებულ ქალბატონსაც თქვენი სახით და აგრეთვე მატერიალურ, აი ამ უზრუნველყოფასაც, რაც ქონდა თქვენთან. ამ პიროვნებას. ხო, ეს რაც შეეხება ოშოძენ ტაროს პასუხი და მოდით აბა ლენორმანსაც შევეკითხოთ ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ, მე მიყვარს ხოლმე ლენორმანით დასრულება საუბრის, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი რომ ძალიან ლამაზი დასა და მეორეც ის რომ აი იღბლიანი არკანები მიყვარს ლენორმანიდან, იღბლიანი არკანების ამოღება. თქვენი მომავლისთვის იღბლიანი არკანები ლენორმანისგან. აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ, რა იღბლიან არკანებს გთავაზობთ ლენორმანის დასთან. აბა ვნახოთ, თქვენ პირადად, თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, რაზედაც ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. ეს იყო საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო, და ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და არ არის აუცილებელი რომ ყველაზე რეზონირდეს. თქვენ თვითონ შეხედავთ თქვენ სიტუაციას ახლა, თუ კარგად მიგდით ურთიერთობა და თუ უნიკალურად პატიოსანი ადამიანია და მას არ აინტერესებს თქვენი ფინანსური მდგომარეობა და ასეთი რაღაცა, რა თქმა უნდა ეს ვიდეო თქვენი არ არის, ხო? მიხვდებით ალბათ, ბავშვი ხომ არ ხართ და მოდით აბა ვნახოთ ზოგადად, ესე იგი იღბლიანი არკანების კომბინაცია თქვენთვის, ვიზედაც რეზონირდა აი ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ ლენორმანისგან იღბლიანი არკანების კომბინაცია. ნახოთ. კარგი, საკმარისია, ხუთი არკანი ამოვიღე. შვენიერია, ჩემო კარგებო, ეს თქვენ მომავალში, მეგობარი ყავთ გვერდით. აქვე ჩანს კარმული კარტი. ეს არის დაფიქრება წარსულ თქვენს განვლინ ცხოვრებაზე, ამან არ შეგაშინოთ. ეს შეიძლება ითქვას დაცვაც არის, დაცვა თქვენთვის. აგრეთვე სიხარული თქვენი იღბლიანი არკანები. აი ნახეთ, ესეც გამოჩნდა თქვენი მომავალი და ერთგული მეგობარი. მეტი რა გინდათ? აი ნახეთ, ეს არის თქვენი იღბლიანი არკანები. ხუთი არკანი ამოვიღე, ხუთივე ერთმანეთში აი ძალიან კარგად არის გადაბმული. ეს ჯვარი კიდევ გეუნებით არ შეგაშინოთ. ქრისტიანულ სამყაროში ჯვარი დამცავიც არის, ხო? ესეა დამცავი. დამცავი სიმბოლო, რომ თქვენ იყოთ დაცული მომავალში, არ ჩანს ხომ გორი. კარგით, მაშინ ისე გავაკეთებ, რომ გადავუღებ ამ ფოტოს და გაჩვენებთ. აი, არა, ანდა აი ესე გავაკეთებ მეტი წამით. დავალაგებ და ისე გაჩვენებთ. აი ესე. ეს არის თქვენი იღბლიანი არკანები, ჯვარი, თქვენი მფარველი. აი ჩემო კარგებო, თქვენი მომავლის იღბლიანი არკანების კომბინაცია ლენორმანისგან. შვენიერია, ძალიან კარგია ჩემო კარგო, ძალიან კარგი. ჯვარი თქვენი დამცავი, თქვენი სიხარული ჩანს მეგობარი გვერდით კიდგას. აგერ კიდევ მეგობარი, სიხარული, ბედნიერება და სიყვარული. ემოციური ჰარმონიზირებული ცხოვრება გელით, პირად ცხოვრებაში და ზოგადად ყველაფერში. თქვენი მომავალი არის აი ასეთი. შეგძლიათ დასკრინოთ ეს და შეინახოთ მობილურში, რომ იმუშაოს აი ამ არკანების ინფორმაცია, როგორც აი პროგრამა. მოხდეს კორექცია თქვენი ცხოვრების და თქვენი მომავლის.
კარგით. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ასეთ თემაზე, როგორ ხედავს ტარო იმ გზას, რომელსაც მასთან ერთად გადახართ. იმედია მოგეწონათ ვიდეო. თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციით. ვიზიდას რეზონირდება, ის მიხვდება თვითონ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ. აი ასეთი თემატური ტაროს, ასეთი თემატური გაშლები და ექსპრეს პასუხები, ყოველდღიური პროგნოზები აგრეთვე. გამოხატეთ მადლიერება, თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მადლიერება არის აუცილებელი როგორც თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და სრულიად ტაროს არხისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებისთვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და ვიდეოს არით მე დაგირეკავთ იმ დათქმულ დროზე. გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის ტარო, თქვენ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ ამ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით უკვე გაფრთხილებული და გაძლიერებული. გაძლიერებული. აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურობაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული. და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.